გადაცემას წარმოგიდგენთ ლიდერ ქარდი. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ კომედი არხის YouTube მაყურებელს. მოკლედ ვიწყებთ ანეკდოტების შოუს, რომელიც ყოველ პარასკევს დაიდება ჩვენს YouTube არხზე. მანამდე გეტყვით, რომ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რადგან ძალიან ძალიან ბევრი მხიარულება ნახოთ ყოველ პარასკევს ჩვენთან ერთად ანეკდოტების შოუსთან ერთად. ყავს, რა თქმა უნდა, სპონსორი. ჩვენი სპონსორია Leader Card-ი. აიღე Leader Card-ი და მიიღე 10%-იანი cashback-ი ყველგან და ყველაფერზე. ასევე ორ მონაწილეს, რომელიც ჩვენს შოუში მიიღებენ მონაწილებას, გადაეცემათ ორი ცალი Leader Card-ი. ერთზე დაირიცხება გამარჯვებულისთვის 500 ლარი, ხოლო დამარცხებულისთვის 200 ლარი. ასევე სეზონის ბოლოს, ანუ 3 თვის შემდეგ, Leader Sport-ის საიტზე დაიდება გამოკითხვა, სადაც ხალხი შეიძლება გამოიწვიოს თავისი ფავორიტი, ორი მონაწილე, რომელიც სხვათაშორის ფინალში შეერკინებიან ერთმანეთს და ძალიან სერიოზულ პრიზებსაც დაეუფლებიან. მოკლედ, შეგვიძლია დავიწყოთ ანეკდოტების შოუ. მოკლედ, ჩვენი სტუმრები არიან დღეს ჩვენს შოუში მოვიდნენ ორი ძალიან კარგი ადამიანი, როგორი ტიან ხომე? საჭამადიანი. დავით ნებსაძე. ქუჩუკიჩი? ქუჩუკიჩი და ხიჩინი, რა თქმა უნდა, ყველასათვის საყვარელი ადამიანები. რომელიც საზოგადოება ჩვენი ისაა. დიდი მადლობა. ირაკლის უქმნიზე. დიდი მადლობა. კი ბატონო. როგორ ხართ, მეგობრებო? კარგად, კარგად. განწყობა როგორ იყო? განწყობა ეხლა მაგ ძალიან მაგარი, იმიტომ რომ ჩამოვიდა საფრანგეთიდან უკვე მომეცა. სტიმული მომეცა. მარტო ვიყავი ესე. მარტო ვიყავი და შეგელაცვალე და თუნდაც აგიწყო, ბაბა დაიწყე, შემოძბო. რამე არ გქონდა საფრანგეთში გადახთა რამე, ანა რამე გაიხსნა. ხო, შეგვიძლია ჩვენ ანეკდოტებთან ერთად კი ყველა შოუს ანეკდოტების შოუ, მაგრამ შეგვიძლია ცოცხალი ამბებიც, ხა ცოცხალი ამბებიც. მაგის სტატია ჩემი დავიწყე. მემატიანეები ხართ ორივე, შეიძლება ითქვას, მეც შევსწრები ვარ ძალიან ბევრი ჩვენთან. კი ბატონო, საფრანგეთში მქონდა ხოლმე ქუდის პრობლემა, მაღაზიაში საერთოდ შევდიოდი ხოლმე. ავინა ვიძახოდი, ბოკუ ბევრი ყოფილა, მე დიდი რაზმერის ქუდი მინდოდა, პატარა რაზმერი. მიყურა მითარგმნა, სამჯერ უთარგმნეს, ამასეს არ მოერგება, ის არ მოკეპკა ვერ ვიშოვე რა ჩემი ზომა. მე ვიდა ერთი ფრანგი და თან რუსულად ლაპარაკობდა. ანუ მაგას ვბატონო ნაპოლეონის მუზეუმიდან თუ გამოუტან, თხუცო. მაგის ზომა ქუდიო. ჩვენ მაღაზიას არ აქვს. არ აქვს. არ შეიძლება. კი ბატონო, შვედიერი. აბა წავიდეთ მარსელში ჩვენ. ერთი ამბავი უნდა მოყვეს სერიოზული კაი ამბა. ესე იგი, ერასტი და გაგანი არის ცოლქმარი. გადაწყვიტეს ბუხრის გაკეთება, ბუხარს ვარ ვეშვე, ვიქაც რომ მოყევს. ნამდვილი ამბავია. ნამდვილი ამბავია. კი ბატონო. მეი ვარეს ეს მე ბუხრა და რო დამთავრდა, ახლა ყველაფერი აშენეს, ბუხარი დაანთეს და გამოდის კვამდი გარე. შეაწუხთ ახლა ეს მე ბუხრა და ახლა მაცალეო, ქმარს ეუნება, ერასტის ეუნება. შენ უახლა აძიო ზევითო ყელში შეხედე მაგას კარკათო ყელშიო. მე აქედან მიუცხებ გაგანიებს და ნახე რა საქმეა. ხარ შემერა მიშოდეს მოსასწრაფო. მოკლედ, გასახურებლად მე მგონი კარგი ისტორიები იყო, კარგად შევხურდით, შეხურდა ჩვენი მაყურებელიც. ეხლა უნდა გადავიდეთ უშუალოდ კონკურსზე. ანუ შეჯიბრზე, ესე რომ ვთქვათ, რთულიცად მგონი რათა გადმოგეცეთ Leader Card-ის ბარათები, რომელზეც გამარჯვებულს სათქო უნდა დაერწება 500 ლარი და დამარცხებულს 200 ლარი. ესეც კარგი ამბავი, სულ ისე რომ არ მიდიხარ შოუდან, ძალიან კაია, ხო მაინც რაღაცა დამარცხებაც რო გიხარია რაღაცა. აი ეს ერთად უნდა წევიდეთ, ერთად წევიდეთ ყველა დავხარეთ. მეგონი მაინც ერთად დაიხარჯება. შენ ერთად თქვენთან ერთად და ყველა მიჭერს. კი ბატონო, გენაცო, რაჭო, კაი ხალხი უნდა მოვიყვანოთ. რა თქმა უნდა, აბარ, მარტო რა თქმა უნდა, ბოლესო. კი ბატონო. მოკლედ, სამი ტურისგან შედგება ჩვენი ანეკდოტების შოუ და შეგვიძლია გამოვაცხადოთ პირველი ტური და დაიწყებს ვინ? დაიწყებს დათუნა. დათუნა დაიწყებს, კი ბატონო. პირველი ტური მოკლედ. მეგობარი გვყავს ერთი მაგარი კაცი, მე და ირაკლის. Ну ფულის დახარჯვა უყურს სასწაულად რა, ვერ მოასწრე ფულის დახარჯვას, მასპინძელი, აი უცხო რო იყოს და არ ქონდეს ფული, გააშლებს სუფრას და დაბაძიებს ეს 10 კაცს, არ არის პრობლემა მოკლედ. აუ შენატონ მეტეხი აპალასი ახალი გახსნილი, ადრე ჩვენ მაშინ ბავშვები ვიყავით, შედარებით. Ну ისეთი ვარიანტია, რომ ერთი კაი ქალბატონი გაიცნეს სუფრაზე და გიამ განაცხადა ასეთი რაღაცა, დილას რო გავხსნიო ფულის პაჭკასო, დოლარის პაჭკას, საღამომდე იხარჯებაო და სამი დღე გრძელდება ასე, ეს და აუ ქალმა ცოტა ხა პატიოსანი თამა შეიფიქრა, ცოლათაც შეიძლება გიწამიყვანო ცოტა. ასე რომ ვთქვა, არნებდება ამას. შევლიან ამ ნომერში, ამას სალკე ნომერი აქვს, ამას სალკე ნომერი. სამი დღის მერე ამან ცოტა ამას ახა ზედმეტი მოვიდაო და ეს ფული ბოლო პაჭკაა უკვე, ხო და შეიყვანა ნომერში და მიუკეტა კარები გადაკეტა და ეუნება. გაიხადე სასრაფო დასაცმელებიო. და იმორცხა ხა ქალია მაინც ხო ეს და
რატო უნდა გავიხადო გია? უნდა გაგირეცხო შედით. უსა შეთქილა და გაგა. კარგია. ვიზა და საყეს მოყვა რა, ჩვენ მეგობარია. შენ შევაზა ყავი. აა იმაზე, იმას ჩვენ მეგობრებზე რა, კარი არის ჩვენი მეგობარი, ეს ეს დაფონე. ერთ მაგას რომ მიხვდეთ აქ პერსონაჟი ხო უნდა იყოს ვიზა ყავი. ესე იგი, ერთ მაუთხრა ტუფლები კიდე кайრობა მოგონილო და რატო? ახლა მუხლებზე იქნები დასული იმდენს არის რა. ასიმეტრის რადიუსში რო გააგზავნო, ასიმეტრის რადიუსში რო ჩარიცხავს ხო ფულს, ა მესი ჩასწრებს აგი მე ვინა რეუნობა შევა. ამრეთი ვია. რა კარგი კაცია. მაგარი კაცი და გოგა არის ჩვენი მომიჩი, ჯაგაზე წეიყვა წევინა ქუთაისში გააგზავნეს რა. და ახალი შემოსულია ეს სემიჩკა მაგნატონარულო ხო ის. და რა შეგაბარო მაგნატონა მინდა რა ვიღე და მაგნატონა გამიჩერე რა იქნება გამიჩერე რა იქნება ასე უნდა ხო ისა. ბიჭო გაჩერდი მაცალი ჩები თუ ჩევიდე ქუთაისში ჭავჭავაძეზე მიაყენეს მაგარა და კარგი ტომი ჩუჩა ხო იცოდა ესე ტიპი არა და სტაიენჩიქზე უნდა გეხორცები ბიძაშვილი მის მაგარა ეცოდა ამტყოფია არ გადმოუშვა ძირა იქნებოდა მიც 20 და რაღა სტაიენჩიქი გეიხედა გამიხედა 20 და რივიცა სტაიენჩიქი და ეს ის ჩოხერო წას დეიგავა ხელში და მივიდა ნელელა კარებისკენ რა ვარ ჩამოვიდა და კარი მიტომ მოყევი თავი და რანელი პერსონაჟი იმიტომ რომ ვერ გააჭერ ერთი წუთი და დაასაკა დომი ჩუღურებს იქიდან რა სიცხია მაგარი სიცხია და კარი აღებს კარებს და ტიპი ხო ის რა მოხდებოდა მე ხო წარმომიდგენი და სტაიენჩიქი მეძულელი ასე პეჯი მიდევ უშევა ხეს კაჩე გამიღე უზას გამი არა არა შენ მოაწო მაგარია ხო ის დეიხებს ეს სტაიენჩიქი უგან კაფოა მეტრო გადახტა კარი დეიქცეი და რა მოხდო რა სადარი სადო არ არის მანქანაში დამანებები ზია ეს ვიყოფილი ეს ყოფილი და სუფთასული და ავტოს გარი მაგნატურა ნაკეთე მომა. რატომ მიგე შენ ნაშე ეს გარი შენ გარი. გაგა იქცია. გაგა. მოკლედ თბილისიდან ჩამოვიდნენ სტუმრები, კაი ხალხი ახლა და დახვედრა უნდა ზესტაფონი ისეთ ადგილზეა ვერაული გვერდზე. ლაშა ურეკავს ხიჩინს. ხიჩინ უნდა მიშველოო რა, ცოტა დაროვი ხალხიაო და თამადა გჭირდება ისეთი რომ დაათროს ველაო და მეო რაიონში არ ვარო ქუთაისის სუფრაზე ვარო დამაგვიანდება დაიწყე შენო თამადობა და იქნებ მოგისრო შუა სუფრაზე სამხრეთში ჩამოვიდა დადგეს ლაშა თამადა და თამადობს რა შეუძლია ხა დალია ყველაფერი რა ვიცი განსხვავებულები ისინი ზენ ძინავს ირაკლის ტელეფონი ურეკავს გაბული ზარია აი ხონშვიდობა გაქო ლაშა ჩემპიაო ძმაო და ვიღუპე თქვენ გონიო რა იყო რა დაგე მე რო ვითამადეო სტუმრები რო იყვნენ თბილისიდანო ხევში ავარია გააკეთეს გადავარდნენ გზიდანო და გახედა ამათემ 7 საათი ეუნებ არ გწოდნია თამადობა შეშობელს აღლო მე ვისაც დაათრომა ზესტაფონში იმტროვა ყველაო აბა ხევამდე თუ არ გწოდნია თამადობა ნაბარში გადავარდა გარჯობია ზესტაფონში დაიმსუს კარგი ბრავო ბრავო ჩეგულა პირველი ტური დავასრულოთ, ან თუ რიგარეში არ გინდა რამის მოყოლა კიდე და არ გფრთხოს ორგანიზმი. აი, ჯერჯერობით სამშვიდობო. მაგრამ მოყოლა თუ არ და გამოაცხადოთ მეორე ტური და წავიდეთ. მეორე ტურს და მეორე ტურის მერე მივაყოლოთ, რა პრობლემაა, ჩვენ ხო იცი მაგაზე. მაშასა მეორე ტური მეგობრებო. დავიწყოთ მეორე ტური, მეორე ტური არის თემა ლიდერ კარდისგან, ესე ქვია. ტაბლოზე არის გამოსახული ჩვენს ეკრანზე ხო ჩანს 4 ციფრი, რომელიც უნდა აირჩიო 1-1 და ლიდერ კარდი შემოგთავაზებს თემას. აბა, ერთიდან ხარ. ავიჩო, ნომერი 3. ნომერი 3. ნომერი 3 არის კეიფი. კეიფი, დავით. რომელიც შენ გამოგვიდეს ისტორიაზე. მე მგონი შე, მე მგონი ჩა. ვითომენ ეს ხიჩის რო უყურებ, ხიჩის რო უყურებ. დაალუცხოთ ამ ამბოს. დაალუცხოთ ერთთან ასოცირდება ავტომატურად ხიჩინი. ჩაწყობილი აქვს. ჩავისთავათ. რამოდენი მეწლის წინათ მოხდა, ფორმაში ვარ, კარგავს ვარ, შეგვიძლია არ შევცხვებით ასე რომ ვთქვა, ჩემო ბატონო და ну хичини адиода 12 литрამდე დაახლოებით გაჭირვების დროს 14-ზე ხოლმე და 12 ლიტრამდე შევიღე მოკლედ რა ხდება ერთი კაცი ჩამევიდა დაღრმებიდა აუ ჯარში მიყვარდო ვიღუპებიო ახლა ჯარში წასვლა არ მინდაო შეყვარებული არ გამithოვდეს აუ იღუპება ოჯახი სასრაფოთ უნდა დამაწყებიო სამსახურიო თქვენო ყოველას ისუნთო რკინიგზაშიო ჯარიდანაც ბრონავსო და ბახოდო ხელფასს მექნე ახლა ბოდი შეიძლება რკინიგზაში სადურადა სადნატრულო სადაც შე დავაწყებიო უშოვა არის ვაგონები რო გადამბულია სხვა ის იქ უნდა იდგეს შუაში ბათუმიდან დეისვენებს სამტრედიაში და მე რეკინო გააგზავნოს კიდე ამ რა ვარია რატო უნდა ინა ასაკო რა ასაკურდება ოპიტალო რა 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 სუბტას ისხლის. კი ბატონო. 100 ფთაო ძიძილი მყავსო. აბაო, ახლა გადამარჩინეთო და მე ვიცოდე თქვენ პატივის ზემო ერთი სიტყვი. ა ჯარში არ უნდა საცხალი თავი წასვლა. შეყვარებული სახში ყავს. ხიჩინ ახლა ჩარია მაფიის мама არის ხიჩინი რა ქვია, გადარეკა, გადმორეკა. იქ და მოკლედ ამას გაუკეთეს სამსახურიც. ჯარიდანაც დარჩა და საკმაოდ ნორმალური ხელფასით. ვაგონებს ორი სამსახურთან ერთად, ვაგონებს დგას, რა ვიცი, გარბის გას, გახარებულია ჭუაზე, აღარ არის და
ამოდი თორე ამდენი კაცის გაგეხარდებაო და რამდენი ახლა ხარ ნაგლად თუ არ ხარ და ხიჩინი ახლა ქალაქშია ბიჭებთ ერთად ერთი მანქანა ხალხიო წამოვალთო ეს გავარდა სახში და მამას ეუნება ერთი მანქანით მოდიანო ახლა იფიქრა 4 კაცი რა ამდენი ჩაჯდება მანქანაში და ამოიღო 20 ლიტრა ღვინო ამ კაცმა უცებ დაასხებს ციცილებს თავები და ჩვენ იმერეთში აფერე არის ხო ციცილი თვითონ დებს ჯირგზე თავს სტუმარი რომ მოდის გაწვნილია ის უკვე არ უნდა რა გაჭდა ვინ მოდი გასაპარაკო ხო დააწვინეს ციცილები სინდიოფელასავით 10 წუთში 8 წალი იპუტება უცებ რაღაცა დააჭრეს თავები და არის უფრაღა ევიდა ახ ერთი მანქანა ხალხი მაგრამ გზაში მე ვერ მივდივარ მივაძახე რომ ესე იგი 250 კილოა კობა SSR-ის ჩემპიონი მოჭიდავია ხიჩინი თავის თავად მაშინ 220 იყო მოსტანგი 245 ყველას კუჩის ოპერაცია გაკეთებული ბარიოტეგის ახალი შემოსულები იყო ვერდემედიეთ ორი ოპერაციები ლუჩიტელი ძირდევს მანქანის მე პატრულ მარ დაგაჟერიმო თუ მოთხარი პერეგრუსკაზე ტრასაზე რა მიგაგაჩერო თქო ადმევინენ ახლა მამაშვილია 4 ესენი არიან და ორს მეზობელს ახ ხონა დაუძახო დაიწყო 20 წუთში აღარ არის 20 ლიტრა ღვიძო ეუჩი ამიდა მამამისი ახლა ეს ხელაშა მოხადა ჭური ჭერჭედი კაც თარვიჯო მოხადი მოხადა და მეორეთ მოხადა ხე 20 მეორეთ ემოციაში გადმეიდან ამცარიაში და იფიქრა ახლა 40 ლიტრა ღვინო მეტი რა უნდა დაელისო კიდე დაგლისა ეს ჭური არ მონდომიან მეორე 20-იანს 1 საათი ახლა გახურდა кейფიო ხიჩი დიზ კარგი გახურდა ახლა გახურდა кейფიო და მესამეთ მოხადა мама ჭური ვეღარ დგება უკვე мама ჭური ჩვენ ახლა მაგრად როცა ვსვავდით და ფორმაში ვიყავით ჯერ კაც ოჯახიდან არ გამოუცილები ვართ. სულხალი გვაცილებდა დიასახლის. ნუ კაც საღა იყო, ჩვენ რომ მოვიდოდი. დედა ქონდა ნატირები იმას და მე სამე ძილივს მოხადა უკვე ჭური და მე სამე 20-იანიც რო ჩამევიდა და აბაო ოჯახსო, შვიდობაო, ბოლოს ახლა როგორაც ხდება, აი სიმღერა, აი სადღეძელოებ, აი ყველაფერი არ დარჩა განსხვავებულები მეზობლებიდან გადმეიტანეს, აღარ ყოფნით იმ დენდალიეს და ეს მეზობელი ერთი ღობესთან არის წაქცეული ეს და ნამოსახს და ამგვარად სიხაურობა მოგლეთ. мама წევს უკვე ესე რომ გამოაცილეს სიგნალებით მოდიან და мама წევს ფეხზე ვეღარ დგება და რო წამევიდნენ ესე შვილი мама უძახის დაწერე განცხადება და წამოდი სამსახურიდან შედე და შევეცი ამათმა თუ ახანა უნდა იარო ყოველ პირაში დედაჩემი წისთავი მქონდაო 150 კაციანიო 70 ლიტრა ღვინო დეილიო ორი კვირის წინ 150 კაცი და ამათმა დალია 60 ლიტრა ღვინო ბრავო ბრავო აძერე გასწავლე. არა, არა. სათი ჯარში საჯობია. ყველას მეტი ეფექტი აქვს გასვლა, იცი? ეს რო შევეთა ჩათვალე 250 280 200 წარმოიდგინე ხარ ხუთი კაცი და 200 იყო ყველას გამხდარ. რო შედიხარ, ხო, ბერ. ხო, მე ვიყავი რო შედიხარ, ბილეტაჟიან საქმეებს, ხო, იცას 8 დიხარ. ხო. შედიხარ და წითლად მოკრასხული პოლი. წარმოიდგინე ხო ხარ, ხო ხარ, სამყოფი და რაღაცა ძველი სტენკარო იდგას, ხო, რო შევდები, დავადგი ფეხი. ასეთი ეჭყო სტენკარი ასკარო. როშევიც კაუზე პივი და რას ქვია ეს კრასკები ამორდა და ფიორა პოლიქსიცი ლიკას უნდა გიხედო გამეიქო უნდა სხვა ძერები ვიწევოდით ასე ვიღა შეგვიჭვეს რა კარგი იყო ნამდვილად ეიფა აბა ბაცემულო რანგოში ჩვენ რომელი ავარჩიეთ ასე იგი სამი ნომერი ავარჩიეთ სამი არჩეული ლიდერ კარდის თემებიდან და დაგჭა. ბიჭო, არ მიყვარს ეს პირველობა და მე-4 სევიჩი შევიდა. თავლაბარი გასა. 4, ნახოთ რა არის მე-4. თემის უკან რა იმალება? შეყარებული ბაცეულო, შეყარებული ბიჭო, რა ვარია? შეყარებული, ნაღდამოწყობი, кайს. შეყარებული, სიყვარული, რა ვიცი? ერთი გემრიელი, ერთი გემრიელი არ მინდა სახელი დავაი, რა მშვენობა? кай კოლორიტის ოჯახი. თერჯოლაში. და მაგარი გემრიელი ხალხი და მოდი სახა შეყარებულთან ერთად. მამამისი ამდე ადის ამ დროს გამგებობაში. როგორ შეხედა ახლა ხო ვერ იცნობ ეს გოგო ახლა შეიძლება ზახალგაზდა ბავშვი და მოსეინო. მოდიო დაუძახ. მივიდა. რაღაცა უთხრა ახლა მამამ შვილს ახო იცავი რა ილაპარაკეს რომები და თავის ეხლა მეუღლესთან შესანიშნო ოჯახი, ოჯახი ყოსახლა და ესე გითხება შეყოლა ვინ იყო ეს მეზობლის კაცი იყო ოუტრა მამამ დამიძახა რაღაც. რაღაც ყარი ვახ სიყვარულის თემებში რომ არის ეს თემა არ უნდა მამა რო იყოს რა. ხო. ხო და მივიდა საღამო სახლეს ბიჭი სახში და მამამისი გითხება. ახლა იგან არ გითხარიო და ვინ იყო ეს? მამაო ერთხელ არ გითხარიო ჩემი შეყარებული იყო. ქატირია მამამისი ბიჭო. რაფერ არ გეძმა კაცები, რაფერ არ მითხარიო ბიჭო, შეყარებული იყო, სხვანაირად მე ვიქცეოდი, მე ვიდოდი ახლა. ხო, кай ახლა მაპატიებო და ზუსტად მესამე დღეს.
მოსეირნო მინისტრები და მოდის მამამისი. გაბრაზებული იყო და მივიდა მიადგა მიც. გამარჯობათო, გამარჯობათო. საით არის მამაშენიო, ამას ეკითხება. და დიმ ნახო ჩვენ. ხვაზე საით არის მამაშენ. აბა რომ დავა უთხრას რაღაც ამიულოღლოს და ჩამევიდეს ო ბიჭი მოკვდი და შენ ისწყვი და შეიძლება. უხდება რა. არ ველოდი. უხდება ამ ანეკდოტას და მოცხარამებს ეს ისეთი. და აი, აი, ვაზონი. ცეთყავა რა. კი ბატონო, კი ბატონო. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. უხდება რა, რა ვიცი, ხო მე მგონი უხდება. რომ მეთქვა რაღაც უძდელი გოუკეთ არ გამევიდა. არა, არა, არა. ეს თუ არ ახსენე, აი. ეს თუ არ ჩაურთე და ჩასვრი. რა, რა თქმა უნდა ეს რა გავა. ენერგი ბევრი გაულანძღავს, ახ ამას ამას არა. არა, ამასიათ მაშინ რო ვიყავი გულიას და იქცეთი რაღაც კომენტარები წევი გიქნა, იმას ბავშვი არა მოდებაში არ არის. ბლანძღავს ხალი რამხელა ხარ, მე უნდა თვითონ არის 200 კილოი. რატო უნდა გავლანძღო? დაიგიდე კაცო. რა, დაიგიდებულია. სანამ გადავალთ მესამე ტურში, ჩვენს მაყურებელს ვეთყვი, ვინც ახლა გვიყურებს და ხალისობს ჩვენთან ერთად, რომ გამოიწეროს ჩვენი YouTube არხი, დაგო subscribe-ეთ, ესე რომ იყვიან და ძალიან ბევრ სახალისო ამბებს მოისმენთ ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს შოუ ყოველ პარასკევს გავა ეთერში დაიდება ჩვენს YouTube არხზე, უნდა დაელოდოთ რა თქმა უნდა და როცა გამოწერილები გეყოლებით, აუცილებლად ნახავთ ძალიან სახალისო ამბებს ჩვენთან ერთად. ჩვენი გადაცემის სპონსორია Leader Card-ი, შეგახსენებთ, აიღე Leader Card-ი და მიიღე 10%-იანი cashback-ი ყველგან და ყველაფერზე, ორ მონაწილეს გადმოგეცემათ. ორივე მონაწილეს გადმოგეცემათ Leader Card-ის ბარათები. რამ გაყო, რამ სეზონის ბოლოს, სეზონის ბოლოს სამი თვის შემდეგ შეიძლება დასამატებელი გაგვიხდეს, პურმალი უნდა გავშალოთ. რა თქმა უნდა, Leader Sport-ის საიტზე დაიდება სხვადასხვა გამოკითხვა, სადაც ხალხს შეიძლება გამოავლინოს თავისი ფავორიტი, ორი ფავორიტი, რომელიც უკვე ფინალში შეერკინებიან ერთმანეთს და უკვე სერიოზულ ზებს გამოგრავენ ხელ შეიძლება ითქვას. ამიტომ რომ ვიბრძოლოთ ფინალისტვის, რომ ეს ახლა იყოს საიძე. ეს იყოს ახლა შესავალი, ეს წინაედამი. მაყურებელები წამოიკიდოთ ეს. ხო, ახლა რავით ვის როგორ, მაგრამ ჩვენ ჩვენებურად ხუბროთ, რავით. გადავიდეთ მესამე ტურზე. სად ვარ მსახურობს ამჯობლოს. გადავიდეთ მესამე ტურზე. მაშასე მესამე ტური. შეგახსენებთ, რომ დასკვნითი ტურია და ჩვენ ყავს ექსპერტი, ამ შოუს ყავს ექსპერტი, რომელიც შეაფასებს მთლიანობაში თქვენს შრომას, რომელიც დღესაც გაწეთ ამ შოუსთვის და SMS-ის საშუალებით გავიგებთ, ვინ გახდება გამარჯვებული, ვინ დაეუფლება 500 ლარიან ლიდერ კარდის ბარათს და ვინ დაეუფლება 200 ლარიან ლიდერ კარდის ბარათს. დავიწყოთ, აურჩიო თემა დავით ბატონს შეიძლება. სხვადასხვაურის არჩევით აურჩიო, იმიტომ რომ ეს მე მედადათო ვიყავით ესეთი სოფელია რა, ხო, ეს გავასახი გენოკოლოგად. დავითი, დავით გავასახი გენოკოლოგად და რაღაც ხო და ხარჩოსაინებით მოგოდა თამიზი ნიკრა. გენოკოლოგია. რაღაც გარიგებაზე აბა და თუ რა გარასე. აა, გარიგება. ესე იგი თემას ურჩევ გარიგება. ხო, გარიგება, რაღაცაა თომაც. ჩემოდათო ხერხულია, ტერმინოლოგიები უნდა შეარჩიო მაგ დროს. ე ბიჭო, ახლა მე. მოკლედ, кай ქორწილში ვარ, ხიჩინია თამადა. სადაც თავისუფლებარი ქვა ჩვენსაც. და სხვათაშორის ამ სოფელში იყო ასეთი წესი. ღამის 12 საათზე იცვლებოდა თამადა და გოგოს ფრიდან მოდიოდა. რა თქმა უნდა, ახლა ბეჯდაუდებელი ფალავანი ხიჩინი 15 ლიტრა ღვინოს სვავს და დააყენეს ხიჩინი. 12, ახლა 15. გორის გააგებია. ნათესავის ქორწილში თან ღვინოს გააჩნდა ახლა. ათში და ზამთრალა ხოლმე. კი ბატონო. დაასხო ხიჩინმა ამბის გამტანი კაცი არ უნდა დავტოვა ხო და ბორჯომის ბოთლებით მიდის სახას. 3-4 ჭიქის მერე რამოდენიმე განსხვავებული და ლერა. მე მასვიათ ერთ საროჩკა, პიჯაკი, პლაში, ცოტა ცივა და ხიჩინი ამბობს ასეთ რამეს. ეს არისო გენოკოლოგია ჩემზე. ბიჭო და შევიშმუშნე ახლა უხერხულე უბრალოდ გენოკოლოგია, არაფერი არ ვიცი მაგ საქმის ასე რომ თქვა და უხერხულში ჩავარდი და ეს გოგუები ახლა შევატყვირო ლელელა ყველა ჩემ გვერდზე ჯდება ახლა ექიმი ბიჭი, კაია, თან ცოტა ზღერის რაღაცას ახლა. თავიდან მინდოდა თქვა რომ არა არა იტყუებათ ხომ არა, მე გამიტკბა ახლა ერთი 5-6 გოგო რომ მოგიჯდება, გემსახურება, ყურადღებას გამოხატავს, ყველაფერი ასე ცოტა რაღაცა სასიამოვნოთი მივიღე და თან მინდოდა დავლია და ერთი გამენდო ძალიან ახლა ღვინო დალია ამ გოგო, მე სვამ ისიც სვამ, მე სვამ ღვინო რანაირი ის ერთს რო დავლი სამი სახეში უნდა შეიძლება გაღატვალო. არა, ცივა რასდავეძე, ცივა, ცივა ხო რა. ამ გოგოს მოყვა ბებია, თუ მე გო გასათხოვარია რაღაცა და ეუნება ახლა რომ ისაა რაღაც ცოტა უხერხული კითხვა მაქვს თქვენთანო რა, მე მეუნება.
მე ვთქარი, ექიმი ვარ, რა პრობლემაა, ჩვენში უხერხულობა არ არსებობს, ახლა რაც გინათ მითხარი, თან ახლა ასეთ თემაზე ქალიოთითო ლაპარაკს გიწყებს, მე შე რაღა უნდა გითხრას იმას. ბატონო. სატოპკეს ველოდები ახლა ჯერ არაფერს არ ვეუბნები და მოკლედ ისეთი რაღაცა მითხრა, რომ მე თვითონ დევიბენი ახლა, არ ვიცი რა უპასუხო. არა, მაგამ მე ვთქარი, არ მესმის თქო და თუ არ გასმისო, ახლოს მოვალო და ყურში მეუნება. რაღაცაო, უკაცრავა თო კი, მაგრამ გადაცილება მაქვს კალენდარო ციკლზე, ცოტა მეტი ხანიო რაღაცა. რა მაგობიჯო? გადაცილება მაქვს კალენდარო ციკლზე. ხო, აა კალენდარო. გადამიცილდაო. აх, ეს მე კი არ ვიცი რას ნიშნავს, მაგრამ რაღაცა გადმოვრე კი ახლა ერთი გინეკოლოგის მაგაცი მყავს. მე ვუთხარი, ასე არის, ასე არის. მე ვუთხარი შენგენაცვალე, ხო ახლა მიზეს ვეძებ, რომ არ ვუთხრა პასუხი. მე ვუთხარი შენგენაცვალე, სამსახურში დამღალა მაგ თემამ. საჭმელს ჭამ, მასალე რა ჭამა, რა თემაზე მელაპარაკები, მე ვუთხარი ახლა გული ხო არ უნდა ამირიო თქო და ეგ გოგო კიდე დაამატა, სამი ჭიქა და კიდე შემომიტრიალდა და ციკლიო გადამიცილდაო, მე უნება. ვაიმე, დედა რა გავკნა. არ არის კაი ამბავ. მე ვუთხარი შენგენაცვალე, თავანი ხო არ არის ფუნფლერო რომ ხან გადააცილოს, მაგ ხან დაასრეს. რა პრობლემაა, მე ვუთხარი, არა, მაგ პრობლემა. გამომიყვანე თავი ეს. აი, პროფესიონალი ყო, ფიქრობ საქმეში არ გიყვება. კარგი ისტორია იყო გარიგებაზე. ცოტა გამიძელა. აბა, აბა, ეხლა აურჩიოთ თემა ქიჩინს. ქიჩინს. ლეტნათ არის ასე რომ თქვა, საზაფხულო ჩაცმულია და ზაფხული აურჩი. ზაფხული. კიდე კიდე გაი ფუაში ვარ მიხალ ეკნათა სლივს საფხული მოღირსა რა ესე იგი საფხული ერთ-ერთ რაიონში რა არის ესეთ საბანაო საფხული და ამასე და ხალხობაზე აქეთ შედიხარ არის კაცების საბანაო აქეთ შედიხარ არის ქალების საბანაო დინარია ხო რა კლდეყობს შუაში კლდეყობს რა და ბიჭები გლუცავენ რა შემოაგდა ზოგი ერთმა გააგზანა თავის მძღოლი წადი ლუდი მოგვიდანაო წამოვიდა ხან ისეთი წერ რო შედიხარ ზები იყო, თუ ახლა არ გეიხედე, აბა სეკონჩი რა თავდაგონული რა, ანიქით არ გახვალ, ანაქით ისეთ გავს ერთმანეთს გზები. ამას მე გურიაში კი პირს პივა რა. უბრალოდ ვიციო ცოტა უღან ისე უნდა. ხო, ლუდი და ასე მომავდა თავი არ დაგონული, ამა დააგირა, თავი და შევიდა პირდაპირ ქალებს სადაც ბანაობენ, რა. შიშველი ქალები. შიშველი ქალები სადაც ბანაობენ და თავი დაგონული ასე და ხო ახედა და შეცფახლეს ეს და ქალიზის ლიპზე. ლიპი ხო იცასვია. ლიპი ხო არა? კი ბატონო. და რო შეხედა ახლა მაგაც ასე იფარა ეს ფეხადი ასე. ხო რა უნახეს ახ სხვა. ხო და ვისაო მაპატია თუ კაცების სად არის საბანაო შეშა და ამ ხარმა ხა ფერ უნდა ანიშოს და ასე გუკეთა ფეხი. იქეთა და მას. უკა უკაცავს და ბატონო თავშალი ზაგარმა ჩქერმოვა. ეხი რო გადაწია ჩქარი წყალი უკან თავშარი საერთოდ ჩქარი კარგია და დასრულდა მეგობრებო აი ესე მხიარულად ჩვენი სამი ტური ეხლა ჩვენ დაველოდებით SMS როგორც გითხარით ყავს ექსპერტი ამ შოუს ყავს ექსპერტი რომელიც SMS მომწერს მე პირადად ჩემს მობილურ ტელეფონზე და გავიგებთ ვინ გახდა 500 ლარიანი ლიდერ კარდის მფლობელი და ვინ გახდა 200 ლარიანი ლიდერ კარდის მფლობელი და მე მგონი SMS-ი უკვე მაქვს აუ ცოტა გული ასა შენი იყოს წაიღე? არ მინდა, ჩემოდა თოშა. ამ ციბერეში დაგვაწოდებინე ერთმანეთს ახმედაში. აბა ხوار ნერვიულობს, მეგობრებო. პასუხი არის, პასუხები უკვე არის. შენგენაშო, რა მოსულია? ნამდვილად ორივე უდაოდ. აბა უბრალოდ ტარგეტი ხართ. აუ кай შოუ ყველანაირი. უბრალოდ ბიჭო, მაინც ეს სახა ხუჭა და გოჩა სავითვარ, ხო იცი ბიჭო? მაინც ვერ პაიქროთ ისე რომ ვიდეს. სხვა რო დაგვიჯი, მე სხვა და სხვა შოუ რო გაკეთება, ჯობია. კი ბატონო, კი ბატონო. მე მაგალითად ახლა რადგან ჩვენ მაგარი შოუ, მაგრამ მომეწონა, ამიტომ ერთმანეთს გადავამოწოთ, ერთმანეთს ბაგაჟი. აი, მომეწონა. რადგან დავიწე, ხა დავიწყეთ ეს შოუ, გვინდოდა რომ უბრალოდ თქვენნაირი ადამიანები, ის ადამიანები, რომლებიც ყოველას უყვარს საზოგადოებას უყვარს ძალიან და ამ ამბისფერია ხა, რა ჩვენ მოგვიყვეთ, ეხა თუ არ შევძულით საზოგადოებას, აი. აა, პირიქით, ამას ელოდება თქვენგან, მე ვფიქრობ კი ბატონო, თქვენი კონკრეტული მაყურებელი და კი ბატონო. მე თქვენი მაყურებელი ვარ, თქვენი მეგობარი ვარ, ჩვენ არაერთხელ ამის გარდა შევხვედრივართ ისეთ სიტუაციებში, რომელ სიტუაციებსაც თქვენ ყვებით შოუებში, ნამდვილად კარგია თქვენთან ერთად ღიღინიც, кейფიც, დროსტარებაც, ანეკდოტიც და მხიარულებაც. გიტარის უბადლო ოსტატი მაგრამ გიტარის უბადლო თავიდან როგორ იწებ და მე როგორ აგძარ. ვისი მოწაფე ხა, ვისი მოწაფე ხა? ჩემი გაზრდილი. ჩემი გაზრდილი, კი ბატონო. რა გამიკეთე ერთხელ რა და მომიწდება. სხვათა შორის კონკურენციაზე რო საუბრობდით, სხვასთანაც მოგიწევს, რა თქმა უნდა, შეჯიბრი თუ რა თქმა უნდა, ფინალში გახვალთ, იმიტომ რომ ჩვენი სეზონის ბოლოს, ამ სამთვიანი სეზონის ბოლოს, როგორც ვახსენე უკვე არაერთხელ, ლიდერ სპორტის საიტზე დაიდება ორი გამოვლინდება ორი ადამიანი, რომელიც ფინალშია სპარეზებს ერთმანეთთან და
გეკლებათ იმის შესაძლებლობა შევუკარგო რომ სხვა საჩ შეერკინო და ეს უხერხულობა მოიხსნას. კი ბატონო. ორი ლიდერ კარდის ბარათი მაქვს ხელში, რომელზეც გამარჯვებულს დაერიცხება 500 ლარი, ხოლო დღევანდელი შოუს დამარცხებულს დაერიცხება 200 ლარი. მოკლედ ორივე მაგრები იყავით ნამდვილად, თანხმდებით ამაზე და ორივე მაგრები ხართ, ჩემი საყვარელი ადამიანები ხართ. არაფერი არ ჯობია მეგობრებო ამ ადამიანებთან ყოფნას, კეიფსაც, დროსტარებასაც და ოლხენასაც, მაგრამ ჩვენი შოუს პრინციპებიდან ვთქვათ და გამოვავლინოთ გამარჯვებული. დღევანდელი შოუს, ანეკდოტების შოუს გამარჯვებულია. ებიო მიშველი, რაღაც მიშველი, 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 მიშველი. ქუჩუკიცი! ლიდერკარდის ბარათი, რომელზეც დაგერიცხება 500 ლარი და ასევე ჩემ ხიჩის, რა თქმა უნდა, ლიდერკარდის ბარათი, რომელზეც დაერიცხება 200 ლარი, მე ვიცი, ეს ფული ერთად დაიხარჯება. რა თქმა უნდა და მეც ვხვდები ამ გაურკვევლობაში. უეჭველით, ან უეჭველით. დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენს YouTube მაყურებელს, კომედი არხის YouTube მაყურებელს, გამოიწერეთ, არ დაგავიწყდეთ, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი, რათა ყოველ პარასკევს ჩვენ შევხვდეთ ერთმანეთს და ძალიან მეორე ვიხალისოთ. კარგად ბრძანდებოდეთ. გადაცემას წარმოგიდგენთ ლიდერკარდი.